6 თებერვალს კაცობრიობისა და კოსმოსის შესწავლის ისტორიაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი და დიდი ნაბიჯი გადაიდგა. ელონ მასკის მიერ დაარსებულმა კოსმოსური რაკეტების მწარმოებელმა კომპანიამ SpaceX-მა NASA-ს კენედის კოსმოსური ცენტრიდან კოსმოსში გაუშვა Falcon Heavy რაკეტა, რომელმაც წითელი ელექტრომობილი Tesla Roadster-ი თან წაიღო უსასრულ მოგზაურობაში. Falcon Heavy მწარმატებით გაიარა Max-Q აეროდინამიკური ცნების ყველაზე მაღალი ზონა და ორბიტაზე ელონ მასკის კუთვნილი ავტომობილი Tesla Roadster-ი გაიყვანა, რაც თანამგზავრის დედამიწის ორბიტაზე წარმატებით განთავსების დემონსტრაცია იყო. Falcon Heavy, რომელიც 70 მეტრია სიგრძეში, ამჟამად ითვლება ყველაზე ძლიერ რაკეტად, რომლის ტვირთამწევობა 17 ტონას უდრის. Masky's წითელი მანქანა, რომელშიც მანეკენი კოსმონავტის ერთგვარი სატესტო სიმულაცია იმ ტვირთისა, რომელსაც ხომალდი სამომავლოდ კოსმოსში წაიღებს და რაც საბოლოო ჯამში ადამიანებს მარსის ათვისებაში დაეხმარება. გეგმით ხომალდს Tesla Roadster-ი მარსსა და დედამიწას შორის არსებულ ორბიტაზე უნდა გაეტანა და მზის სისტემისთვის გარშემოეტარებინა, თუმცა ის უკვე მას გასცდა და ამჯერად ასტეროიდს და სარტყელისკენ აქვს გეზი აღებული. თავად Masky's განცხადებით მას ახალისებს იდეა, რომ ოდესღაც მის ავტომობილს შეიძლება უცხოპლანეტელებმა მიაგნონ და ხომალდზე დატანილი წარწერა დამზადებულია დედამიწაზე ადამიანების მიერ წაიკითხონ. მანეკენს, რომელიც მანქანის საჭესთან ზის, აცვია კოსმონავტის ნამდვილი ფორმა, რომელიც საგანგებოდ NASA-ს ასტრონავტებისთვის შეიქმნა. როგორც მეცნიერები ამბობენ, ის დიდი მანძილი, რომელსაც რაკეტა გადის, იმის დასტურია, თუ რამდენად ძლიერია Falcon Heavy. ხოლო იმის ალბათობა, რომ ის ასტეროიდთა სარტყელში მოხვდება, შესაძლოა სასარგებლოც კი იყოს კერძო კომპანიებისთვის, რომლებიც ასტეროიდების გათხრებითა და ძვირფასი მასალის მოპოვებით არიან დაინტერესებულნი.